აჯახის ეროვნული პარკის ადმინისტრაციული საზღვრების შეცვლის მოთხოვნით დღეს ხელვაჩაურის განმგეობის წინ აქცია გაიმართა. სოფელ კირნათის მკვიდრთა განმარტებით ეროვნული პარკის საზღვრების გაზრდის გამო ისინი საძოვრებისა და ტყეკაბების გარეშე რჩებიან, ასევე ყანებისა და ხეხილის ბაღებისათვის განკუთვნილი ტერიტორია ერთმევათ. ხელვაჩაურის გამგეობაში მოსახლეობას პრობლემების გათვალისწინებას პირდებიან. გამგებლის მოადგილის ანზორ ფერცელიძის განმარტებით ამ ეტაპზე ადმინისტრაციული საზღვრები დაზუსტებული არ არის. ის მოსახლეობას საზღვრების გადახედვას ტყეკაფებისათვის ტერიტორიის გამოყოფასა და მათი ნაკვეთების დემარკაციას პირდება. კირნატში მთელი საძოვრები, მთელი ბევრისა კანები, სადაც რომ ხალხი ამუშავებს, იმინდი მოყავს, ეგენი არის მოყოლილი. არა სოფელი წინააღმდეგი წეპარკისა, მაგრამ სოფელი როდესაც უნდა თუ უნდა იარსებოს სოფელმა, ამისათვის სოფელს უნდა ქონდეს მისი საძოვარი, მისი ტერიტორიები, შეშით უნდა დაკმაყოფილდეს. წეპარკში კანონში წერია საქონელი არსებობა, წეპარკში საქონელმა რომ იბალახოს. გასახანი არ არის, საქონლის გასაშვები ადგილი არ არის, შეშით მოჭრის საშუალება არ არის, რადგან წეპარკი არის ნაკრძალია უკვე. თოფის გავლა არ შეიძლება, დაცვის მოკლა არ შეიძლება. ხანებია განადგურებული, მოვიდნენ შეამოწმუნა მისცენ ხალხს კომპენსაციას, რაცა თუ ეკუთვნის. თუ არა და რა, ეს წეპარკის იყოს განსაზღვრული მანძილით. სოფლიდან მოშორებით, რამდენიმე კილომეტრით მაგალითად, რომ საქონლე გოუშოს ხალხმა და საღამოს ბავშვ რაღაცა საგვენი მიატოვოს. რაც შეეხება ტყეკაფებს, გამოყოფილია და ეხლაც მიმდინარეობს დანომრვა და არანაირი შეზღუდვები არ არსებობს. მოსახლეობა აბსოლუტურად იქნება შეშით დაკმაყოფილებული. რაც შეეხება საზღვრებს და ამ დასული ტერიტორიების საზღვრებსა და მოსახლეობას შორის, ახლა მიმდინარეობს დემარკაცია საზღვრების. აუცილებლად იქნება მოშორებული მოსახლეობის, მოკლედ საკარმიდან ნაკვეთებში ეგ საზღვარი არ გაიგებს. საყანე ნაკვეთებს, თხილის ბაღებს არანაირი შეზღუდვა არ ემუქრებათ. მას სრული უფლება ექნებათ მათი მოსავალი გამოიტანონ და დააბინავონ.